ჩვენ ნახეთ გუში პოლიტიკური უმცირესობის კიდევ ერთი რადიკალური ქმედებები საკუთარი სახელმწიფოს და საკანონმდებლო ორგანოს წინ. რა თქმა უნდა, პასუხისმგებლობა უნდა აიღოს უმცირესობა, მაგრამ პასუხისმგებლობის საღებას ჭირდება პასუხისმგებლობა. მათ ეს არ აქვთ, ისინი ამას ვერ აიღებენ, გააგრძელებენ. და უფრო მეტიც, ახლა ყველამ ვიცით, რომ ისინი საკუთარ თავზე არ არიან დამოკიდებული. და რეალურად რაც ხდება, არის მხოლოდ შეფოთული, რომ ვთქვათ, რუსული თუ ევროპული. ეს, რა თქმა უნდა, საკითხავის არ არის, რა თქმა უნდა, რუსულს ევროპული ჯობს, მაგრამ საკითხი სხვა რამეშია. დღეს რეალურად არის ჭიდილი იმასთან დაკავშირებით, თუ საქართველოსთან მიმართებაში გადაწყვეტილებები ქვეყნის შიგნით უნდა იქნას მიღებული თუ ქვეყნის გარეთ. ეს ფელოები სახეზია და სწორედ ამაზე ვსაუბრობდით ჩვენ, რომ შავი ფულით ცდილობენ გარედან შიგნით ქვეყნის ქართული პოლიტიკის ფორმირებას. ეს, რა თქმა უნდა, დაუშვებელია. ჩვენ მივიღეთ გუში მეორე მოსმენით კანონი, რომელიც არის ქართული კანონი. ის შინაარსიც იკითხება, რომ არის ქართული, მაგრამ სწორედ ამიტომ აუგრძალეს ახალგაზრდა ზოგადად საზოგადოებას წაკითხვა და წაუკითხავად დაავალეს, რომ გაეპროტესტებინათ. მე ფიქრობ, რომ რადიკალებს ჯობია პატრიოტიზმი ჩაანაცვლოს, მით უმეტეს ახალგაზრდების იმ ჯგუფმა, რომელიც გუშინ სამიზნედ ეძებდა პოლიციის დანაყოფებს, რომ ძალდობაში გამოეწვია. ჩვენ ნახეთ ასევე განცხადებები, რომ თითქოს პოლიცია არ მებდა მათ, არადა პოლიცია საერთოდ გაეცალა და პირიქით იქეთ ეძებდნენ დესტრუქციისათვის. ეს, რა თქმა უნდა, წახალისებული არის ქვეყნის შიგნითაც და ქვეყნის გარედანაც. ამაზე მეტყველებს ის განცხადები, რაც გაკეთდა, და რა თქმა უნდა, მახსენდება პრეზიდენტის გრიგორიადისის შეწყალება. ამით პრაქტიკულად ახალგაზრდებს მიცა ყველაფრის ზნება და სწორედ ყველაფერს იყენებენ იმისათვის, რომ ავლონ საკუთარ ქვეყანას. ისინი თითქოს ქვეყნის ინტერესებს იცავენ, მაგრამ სწორედ გარეთ დაკვეთების, სწორედ შავი ფული, სწორედ იმით, რომ ქვეყანას არ ქონდეს რეალური სუვერენიტეტი, ამ საზოგადოებას თავისივე ინტერესის საწინააღმდეგო ქმედებებს თავად უბიძგებენ. მე ვფიქრობ, რომ საზოგადოებაც უნდა კარგად დაფიქრდეს, რომ დღეს ქვეყანა დგას არჩევანის წინაშე, რომ ქვეყანას ჰქონდეს რეალური დამოუკიდებლობა, რეალური სუვერენიტეტი, რისთვისაც არაერთი თაობა იბრძოდა, თუ იყოს დამოკიდებული შავ ფულზე. თქვენ ნახეთ, რომ შავი ფულის შედეგი არის სწორედ შავი ზრახვები. თქვენ ნახეთ შინაგან საქმეთა სამინისტროს გაცხადება, რომ მომიტიგებს თქვათ იმ დაგვარი აირები, მავნე ზემოქმედების აირები, რომელიც თვითონ ქვეყნის შიგნით არ მოიძებნება და ასე ღიად სამე ვერ ვიხალ და ვერ იყიდი. რა თქმა უნდა, ეს შავი ფული იხარჯება შავი საქმეებისათვის, რომ ქვეყანა იყოს დამოკიდებული, ქვეყანა იდგას ცალ ფეხზე და შეფუთვით საზოგადოებისათვის გამაღიზიანებლად მიაწოდონ თითქოს ეს ყველაფერი რუსულია და ქვეყანა ევროპას დება. არა, სწორედ ეს არის რუსულ ინტერესებში ის, რაც ქვეყნის საწინააღმდეგო დღეს გარე დაფინანსებით ხდება. ისევ მე ეს ნაკავშირებით ვკითხავ, ხოლო ეს წელს უკვე მეორე ნახეთ საკანონმდებლო ორგანოზე შტურმი და შეტევა, დააზიანეს ინფრასტრუქტურა. ოპოზიცია ამაზე არ რეაგირებს და პირიქით, ანუ ამბობს, რომ ამაყობს იქ მიზული ხალხით, მოუწოდებენ, რომ კიდევ გამოვიდნენ და უფრო მეტი მომიტინგე იყოს. აი, რას ნიშნავს, ანუ არის თუ არა მათი მხრიდან უპატივცემ კანონმდებლობის მხრიდან თან უპატივცემულობა საკანონმდებლო ორგანოს მიმართ? კითხვა მართალი ხართ, თუ არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც პოლიტიკური უმცირესობა ასე დესტრუქციულ ქმედებებს ხელს უწყობს, და არამხოლოდ ხელს უწყობს, არამედ თვითონ არის უშუალო მონაწილე. ანუ იმას ვერ დაიწუნებს ის, რასაც თვითონ უწყობს ხელს და არის უშუალო მონაწილე ასეთ საკითხებში. ამიტომ ჩვენ მათგან პასუხისმგებლობას არ უნდა ველოდეთ, რომ ისინი რამეს აღიარებენ. ისინი გააგრძელებენ ასეთ ქმედებს, მაგრამ ჩვენ უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვა, რეალური სუვერენიტეტის მოპოვება და ევროპული გზა ღირსებით, იდენტობით და საკუთარი ტრადიციების დაცვით, და არა ქუჩაში განიავებით ქვეყნის ინტერესების, სუვერენიტეტის და რაღაცა შეფუთვებს ავყვეთ, რომ თითქოს ყველაფერი რუსულია და ამით ვანგრიოთ რეალურად ქართული. ეს კანონი ჩვენ რას მივიღეთ, ეს არის ქართული, ის უწყობს ხელს ქვეყნის სიძლიერეს, ქვეყნის სუვერენიტეტს, ის ხელს უშლის შავი ფულით ქვეყნის შიგნით ქართული პოლიტიკის ფორმირებას და ამიტომ ჩვენ ვალდებულიც ვართ, რომ ჩვენი ქვეყნის ინტერესები დავიცვათ და არა გარე ასეთი დაკვეთები ვასრულოთ საკუთარი ქვეყნის საწინააღმდეგო. მეორე და ასევე შინაგან საქმეთა სამინისტროს გუშინ განცხადებაზე, ამ ისეთ აირთან დაკავშირებით, ისეთ ირთიერთობას დაკავშირებით, რომელიც სამი მაღალ ბიჭს გაიგებდა და ამასთან დაკავშირებით, თქვენ ადეკვატურად მიიჩნევა თუ არა, რომ გამოძიება უნდა დაიწყოს, როგორც წინა? რეალურად ის ერთი ზოგადად ჯონსი მოუწე დოდრა ზეგაზოს განი შინაგან საქმეთა სამინისტროს. რეალურად ის, რაც კანონსაწინააღმდეგოა,
რა თქმა უნდა, მას უნდა ქონდეს შეფასება და უნდა იქნას საკითხი გამოძიებული, თუ კი ვთქვათ, არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საკითხებიც. ის რომ მომიტინგებმა გამოიყენეს მავნე აირი დესტრუქციისათვის, თან შინაგან საქმეთა სამინისტრო ადასტურებს, რომ ასეთი აირები ჩოულებრივ ხელმისაწვდომი მაღაზიებში არ არის. სწორედ ამას ვამბობთ ჩვენ, რომ შავი ფულით ხდება ქვეყანაში ბიძგი დესტრუქციის და შავი ფულით ხდება ქვეყნის სუვერენიტეტის ხელყოფა. დღეს საქართველოს დამოუკიდებლობა, რეალური დამოუკიდებლობა და სუვერენიტეტი, ანუ მისი სიძლიერე, აინტერესებს საქართველოს და სხვა ქვეყნები, რა თქმა უნდა, ამ ხარეში დაინტერესებული არ არიან. ამიტომ ჩვენ ყველა მეთად უნდა დავიცვათ საკუთარი სუვერენიტეტი და არა ის, რომ წაკითხვას წაუკითხაობა ვარჩიოთ და დამოუკიდებლობას დამოუკიდებლობა და გარე დაკვეთების უპირობა შესრულება. მეორე მოსმენასთან დაკავშირებით ვკითხოთ, პარლამენტმა გუშინ მეორე მოსმენით დაამტკიცა გამჭვირვალობის შესახებ კანონი. ამ დღეების განმავლობაში თქვენ მოისმინეთ თუ არა თქვენი ოპონენტებისგან ის არგუმენტები, თუ რატომ ეწინააღმდეგებიან ისინი ამ კანონპროექტს? ის რომ ჩვენ მეორე მოსმენით ვიყიეთ კანონი, ეს არის სუბთა ქართული კანონი, მის შინაარსიც იკითხება, რომ ის არის ქართული და არავითარი რუსული მასში არ არის. ეს იჩია ჩვენმა ოპონენტებას და მათმა პატრონებას და სწორედ ამიტომ იქნა დაკვეთილი, რომ ეს კანონი არ უნდა იქნას წაკითხული და წაუკითხავად გაპროტესტებული. ჩვენ ოპონენტებს ძალიან ბევრი დრო ჰქონდათ იმისათვის, რომ არგუმენტები მოეგონებინათ მაინც, რომ შინაარსობრივ მსჯელობაში შემოსულიყვნენ. პირველი ინიციირების შემდეგ, როდესაც კანონი ჩვენ გავიწვიეთ, მას შემდეგ გავიდა წელიწადზე მეტი. ანუ წელიწადზე მეტი მათ არ ყოფნით იმისათვის, რომ რავი მოიგონონ მაინც, იმიტომ რომ რეალურად შეუძლებელია. ამიტომ ქართულ კანონს დაარქვეს რუსული და დაკვეთა ისევ გააგრძელეს, რომ ის არ უნდა წავიკითხოთ და უნდა გავაპროტესტოთ. ისე რომ რეალურად საზოგადოებას ხელში აქვს ინსტრუმენტი უკვე მეორე მოსმენით, რომ იცოდეს მეტი ის, რასაც აქამდე უმალავდნენ, რომ შავი ფული ქვეყანაში არ იყოს დომინანტი. ჩვენ რა თქმა უნდა ამ პროცესს მივიყვანთ ბოლომდე და რაც მეტი დრო გავა ჩვენი ოპონენტები თავის დესტრუქციულ სახეს კიდევ უფრო მეტად დაანახებენ და კიდევ უფრო მეტად ამოცნობადები გახდებიან საზოგადოებისათვის და ეს დრო პოზიტიურად იმოქმედებს საზოგადოებას, ისინი რეალურად მიხვდებიან, რომ ეს ქართული, ეს ემსახურება ქვეყნის სიძლიერეს და სუვერენიტეტს და ამას გაიგებენ არამხოლოდ ქვეყნის შიგნით, არამედ ქვეყნის გარეთაც. იმიტომ რომ სიმართლეს ვერავინ ვერ გააჩერებს. ისევ კანონთან დაკავშირებით ვთქვა, ხოლმე ათრეში იქნება უკვე კანონის მესამედან პროექტის მესამე მოსმენა, როგორია პროცედურები და კიდევ ერთხელ რომ განმარტოთ საზოგადოებას, რატომ არის ამ და რატომ არის რა? ჩვენ ორი მოსმენით მივიღეთ, ანუ პირველი მოსმენა ეს იყო პრინციპების დონეზე, მისი განხილვა და მხარი დაუჭირა დეპუტატთა უმრავლესობამ. მეორე მოსმენა მუხლობრივი განხილვა. Ну, ცალხრივად იყო ესაც, ჩვენ ვიყავით პრეზენტატორები, მაგრამ ოპონენტები ისე მხოლოდ იარლიკების ჩამოტკიდებით იყვნენ დაკავებული. მეორე მოსმენითაც მიღებული, ახლა დარჩა რედაქციული განხილვა, ანუ მესამე მოსმენა საკომიტეტო შემდეგ სასესიო. რა თქმა უნდა, რედაქციული ხასიათის საკითხებს უფრო ნაკლები დრო ჭირდება განხილვისათვის. ისე რომ მათ ბერკეტები გაწევლის კიდევ უფრო ნაკლები აქვს. ჩვენ მივიღებთ ამ კანონს და ეს კანონი, ქართული კანონი დაიცავს ქვეყნის ინტერესებს. ამ კანონის მნიშვნელობა არის დიდი, იმიტომ რომ ის რეალურად ემსახურება ქვეყნის გაძლიერებას, ქვეყნის რეალურ სუვერენიტეტს და ის რომ ქვეყნის სუვერენიტეტის გაძლიერება ქვეყნის სიძლიერესთან პირდაპირ არის დამოკიდებული, ამას ევროპაში დიდი ხანი ამბობენ და შარლ მიშელის ნათქვასაც შეგახსენებთ, რომ ქვეყნის სუვერენიტეტი მხოლოდ და მხოლოდ აძლიერებს ქვეყანას. ძლიერი ქვეყნის ინტერესი აქვს საზოგადოებას, რომელიც დაინტერესებულია საკუთარი ქვეყნისა და საკუთარი საზოგადოების უსაფრთხოებით და წარმატებით და ვინც მხოლოდ ცალფეხზე დგომას აპირებს, რა თქმა უნდა, ისინი გააგრძელებენ ამ დესტრუქციას, მაგრამ ამას, რა თქმა უნდა, ექნება დასასრული. მე კითხავ ასევე, ანუ ეს ოპოზიციის საერთო პიკი ქონდა და მათ გასაში რომ მოვედით და არ შეგვიშოს იმავეიო. სესია გადადეს, ეშინია ცდომების საგარეო მილის ველური და ადრესი გვითხავს ბლოკსო და გოუპასებს ხოლ ეს ერთი რომ არასერიოზულია და მე რომ უპასუხისგებლო. ეხლა შიშის გამო არ ვიცი ხა რაში დაინახეს უმრავლესობის შიში. ვფიქრობ რომ ჩვენ პასუხელებს ძალიან დიდ ნაწილს სწორედ ჩვენ ვიღებთ ხოლმე. მაგალითად მე შემიძლია გითხრათ რომ როდესაც ომის საფრთხე იყო ქვეყნის წინაშე, ეს საფრთხე არ გამქრალა, მაგრამ უფრო მაღალ ხარეში იყო. ჩვენ დავდეგით საზოგადოებისა და ჯარის წინ, რომ ქვეყანაში არ დაუშვით საკითხი, რომელიც შეიძლება მაღალ რისკებს. მაგრამ გაგახსენებთ, როცა ასეთი მაღალი პასუხისმგებლობის საკითხი იყო,
მაშინდელი ხელისუფლება დადგა საზოგადოებასა ჯარის უკან და უკნინა გაიპარა წითელხიძე. ისე რომ შიში უმრავლესობის მახასიათებელი არ არის, უბრალოდ ტექნიკურად შეუძლებელი იყო ის რა აურზაურის მოაწყეს და დაანგრიეს და დააბინძურეს იქაურობა, შეუძლებელი იყო სხდომის ჩატარება. სხდომა, რომელიც ასე ვთქვათ, ისახავდა მიზნად, რომ საგარეო საქმეთა მინისტრის მოსმენა ყოფილიყო, რა თქმა უნდა, ესაც შედგება. ეს არ იქნება, ვერ იქნება დღეს, მაგრამ იქნება შემდეგ დღეებში. ერთად ვკითხოთ, მილერის განცხადებასთან დაკავშირებით იყო კრიტიკული და თქვა, რომ ამერიკას მოსმენის მიერ საგონებულ უცხოური გავლენის კანონმდებლობას ის კანონი და ქართული მოსმენის ანტიდასავლური რიტორიკა საქართველოს საშიშ მიმართულებაზე აყენებს უდას უკვე. ჩვენ არ უნდა გვიკვირდეს, რომ კანონი, რომელიც გარეძალების ინტერესების საწინააღმდეგო და ჩვენი ქვეყნის ინტერესების სასარგებლოდ უნდა ამოქმედეს, რომ ვინმეს გარეთ დიდად ესიამოვნება. კიდევ ერთხელ ამბობ, რეალურად დღეს მიდის ჭიდაობა, რომ საკითხები, რომელიც ქვეყნის წინაშე დგას, ეს საკითხები და მასთან დაკავშირებული გადაწყვეტილებები ქვეყნის შიგნით უნდა იქნას მიღებული თუ ქვეყნის გარეთ. ქვეყნის გარედან ცდილობენ და მუდმივად იქნება ეს ცდილობა, ეს გადაწყვეტილება გარეთ იქნას მიღებული. და ჩვენ უნდა დავიცვათ ჩვენი ინტერესი, რომ არათუ ცალფეხზე ვიდგეთ, არამედ გადაწყვეტილება, რომ ჩვენ ქვეყანას ეხება, ჩვენ მივიღოთ. ანუ სუვერენიტეტი იყოს რეალური და არა ქაღალდზე გაფორმებული და ეს ქაღალდი ცალფეხზე დგომით ვაფრიალოთ. პარლამენტში მოქმედებს დღეს წითელი დონე. ხო, ორ საათამდე ამოქმედებულია წითელი დონე. რომ ვითხრათ, რატომ გახდა ამის საჭიროება? პარლამენტში დღეს შეუძლებელი იყო მუშაობა, იყო წითელი დონე უსაფრთხოების გამოცხადებული, რადგან გუში თქვენ ნახეთ საღამოს დაწყებული პოლიტიკური უმცირესობის დესტრუქციული ქმედებები, ნგრევა, ლეწვა, დაბინძურება, აბსოლუტურად შეუსაბამო საზიანო ქმედებები, საკანონმდებლო ორგანოს თავდასხმა, ეს არის დაუშვებელი. ამას არც ერთი დემოკრატიული ქვეყანა არ უშვებს და ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი მაგალითი, რომ თავდასხმა ყველგან მიუღებელი და ამას ყოველთვის აქვს ხოლმე რეაქცია სახელმწიფოს მხრიდან. რა თქმა უნდა, პოლიციამ გუშინ თავი შეიკავა იმაზე მეტად, ვიდრე ეს რომელიმე ქვეყანაში იქნებოდა დაშვებული, მაგრამ ჩვენ მოვახერხეთ, რომ ზედმეტად შევიკავეთ თავი, მაგრამ უბრალოდ შეუძლებელი გახდა დღეს სტომის ჩატარება დილიდან და საჭიროა დასუფთავება, დაზიანებული ადგილების აღდგენა და სწორედ ამიტომ გადაიდო და არავითარი აქ შიში არაფერ შუაში არ არის. შეხედეთ, ჩვენ როცა ვამბობდით და აბსოლუტურად საფუძვლიანად ვამბობდით, რომ კორუფციის თვალსაზრისითაც სამეულ ქვეყანათა შორის საქართველო უკრაინასთან და მოლდოვასთან მიმართებაში იყო პოზიტიურად უპირატესი, მაგრამ ეს უპირატესობა ჩვენ ჩამოგვაშორეს და დაგვაყელეს ბოლო რიგში და ეხლა თავის ანგარიშებში თავად აღიარებენ ამას. ისე რომ კიდევ ერთხელ ვამბობ, სიმართლე უბრალოდ შეუჩერებელია. ეს სიმართლეს ვერ დამალავს ვერავინ, ვერც ქვეყნის შიგნით, ვერც ქვეყნის გარეთ. და თანდათან ჩვენ ვნახავთ ამის ღია აღიარებასაც ზეპირ განცხადებებშიც და ვნახავთ ასე ვთქვათ წერილობითაც ანგარიშებშიც.